ინფორმაცია, რომელსაც საზოგადოება დაახლოებით ერთი წელი ელოდა, დღევანდელი პრეზენტაციით გახდა ცნობილი. გესალმებით. დღეს, როგორც მოგეხსენებათ, მთავრობის ხდომაზე განხილული იქნება დამტკიცდა ვაქცინაციის დანერგვის ეროვნული. ეკრანზე გამოსახულ ცხრილში 2021 წლის განმავლობაში საქართველოში დაგეგმილი ვაქცინაციის პროცესი ჩანს. ეროვნულ გეგმაში 8 პრიორიტეტული ჯგუფია, რომელთაგან პირველ ადგილს ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები იკავებენ. მათი რაოდენობა 71.000-ზე მეტია. აქედან 65%-ის აცრა იგეგმება, რაც სხვა ჯგუფებთან შედარებით 5%-ით მეტია. მეორე ჯგუფი ხანგრძლივი მოვლის დაწესებულებებია. ამ ჯგუფში 2600 ადამიანია. მათგან ისევე როგორც დანარჩენი სხვა სამიზნე ჯგუფებიდან 60%-ის ვაქცინაციაა დაგეგმილი. მესამე ეტაპზე 75 წელს გადაცილებულები, მეოთხე ეტაპზე კი 65-დან 74 წლამდე პირები აიცრებიან. მათ შემდეგ რიგში მნიშვნელოვანი სერვისების მომწოდებლები არიან. პოლიციის, ჯარისა და სხვა სტრატეგიული სამსახურის თანამშრომლების აზრის შემდეგ 55-დან 74 წლამდე ასაკის ადამიანების ვაქცინაციაა დაგეგმილი. მათი რაოდენობა ვაქცინაციის ცხრილში ყველაზე მეტს, 478.400-ს შეადგენს. შემდეგ ჯგუფში 18-დან 54 წლამდე ასაკის ქრონიკული დაავადებების მქონე პირები შედიან. ყველაზე მაღალი რისკის ჯგუფებში შემავალი ადამიანების რაოდენობა 830.000-ს შეადგენს. ვაქცინაციის ეროვნული გეგმის მიხედვით მაღალ რისკ ჯგუფებში შემავალი ადამიანების ვაქცინაციის შემდეგ აიცრებიან ის პირები, რომლებიც სხვადასხვა ჯგუფს განეკუთვნებიან. მათი რაოდენობა 860.000-ზე მეტია. მთლიანობაში კი გეგმის მიხედვით წლის ბოლომდე დაახლოებით 1.700.000 ადამიანის ვაქცინაციაა დაგეგმილი. საერთხელ გაჟღერდა და გეგმაშიც ესე ასახული, რომ ქვეყანას აქვს პირობა შეინახოს სამივე ტიპის ვაქცინა, რომელიც საჭიროებს მინუს 80 გრადუსიან ტემპერატურულ რეჟიმს. ესეთი არის ფაიზერის ვაქცინა ამ ეტაპზე, ასევე მოდერნას ვაქცინა, რომელიც საჭიროებს მინუს 20 ტემპერატურულ რეჟიმს, და 2-დან 8 გრადუსამდე ტემპერატურული რეჟიმის ვაქცინები ჩვენთვის არის პრაქტიკულად რუტინული იმუნიზაციის სქემის მოთხოვნა, რასაც ქვეყანა დიდი ხანია შეუფერხებლად ახორციელებს. ვაქცინაციის გეგმის მიხედვით მინუს 80 გრადუსზე შესანახი ვაქცინის მიწოდება რაიონებში რთული იქნება. ამიტომ ფაიზერის ვაქცინით მოქალაქეები სავარაუდოდ სამ ქალაქში, თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში აიცრებიან. ასევე საქართველოს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის თამარ გაბუნიას თქმით, ვაქცინაციის პროცესში მობილური ბრიგადების ჩართვაც იგეგმება. ისინი ხანგრძლივი მოვლით დაწესებულებებში მივლენ და ბენეფიციარებს ვაქცინაციას ადგილზე ჩაუტარებენ. 2021 წლის მეორე კვარტლისთვის კი საქართველოში მასობრივი ვაქცინაციის ცენტრების მოწყობა განიხილება. ვაქცინაციის დაწყების პარალელურად კი მკაცრად გააკონტროლებენ მის გვერდით მოვლენებს. გვერდითი რეაქცია შეიძლება იყოს ალერგიული რეაქცია, მაშინვე ან მოგვიანებით, მთელი რიგი სხვადასხვა ტიპის გამოვლინებები, რაც ვაქცინას, როგორც ესე თანახლავს და აღწერილია იმ დოკუმენტაციაში, რაც ჩვენთან ვაქცინასთან ერთად მოდის. ეს არის უმრავლეს შემთხვევაში მსუბუქი გამოვლინებები, არის საშუალო სიმძიმის, ყველაზე მძიმე, რაც შესაძლოა მოსალოდნელი იყოს, ეს არის ანაფილაქსიური რეაქცია, რომელიც საბედნიერო ძალიან იშვიათია. საქართველოში ყველაზე ადრე ფაიზერის ვაქცინის შემოტანას ელოდებიან და ეს სავარაუდოდ 2021 წლის 31 მარტამდე უნდა მოხდეს. იმ ადამიანთა ტრენინგები, ვინც ქვეყანაში ვაქცინაციის პროცესი უნდა უზრუნველყოს, უკვე დაწყებულია. ანანო ღუდუშაური, ევრონიუს ჯორჯია.